პარტია თავისუფალმა საქართველომ სამცხე-ჯავახეთში მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატები წარადგინა. თავისუფალმა საქართველომ ბორჯომში დავით, ნოზაძე ახალციხეში, რევაზ სამსონიძე ახალქალაქში, კარინა, ბარსეგიანი, ნინოწმინდაში ედუარდ, ქოჩარიანი, ასპინძაში ნოდარ, ზაზაძე დაასახელა. პარტიამ უკვე წარადგინა საკუთარი კანდიდატები თბილისში, მცხეთა-მთიანეთში, ქვემო ქართლში, კახეთში, იმერეთში, სამეგრელოში, გურიაში, რაჭა-ლეჩხუმსა და შიდა ქართლში. თავისუფალი საქართველოს წარმომადგენლებმა კიდევ ერთხელ აღნიშნეს, რომ ისინი ქართულ ოცნებასთან მაჟორიტარობის ერთიან კანდიდატებს შესათახმებლად მზად არიან. ეს პროცესი არის ძალიან რთული, ძალიან მნიშვნელოვანი და გვინდა ისეთი სია წარუდგინო ჩვენ ამორჩევეს, რომ მან ნახოს ის სახეები, რომელიც რეალურად იბრძოლებს სააკაშვილის რეჟიმის წინააღმდეგ და გაყალბების შემთხვევაში კაბინეტებში კი არ დაიწყებს შეთანხმებების მისწევას ნაციონალურ მოძრაობაში, არამედ ქუჩაში დადგება, რათა ჩვენი გამარჯვება დავიცვათ.